სამი რამ განუყოფელია ერთმანეთისაგან: ბოჟოლე, ნახშირბადოვანი მაცერაცია და გამეს ყურძენი. ბოჟოლეს ღვინის რეგიონი მაკონეს სამხრეთით მდებარეობს. ის იმდენად ახლოს არის ბურგუნდიასთან, რომ ზოგიერთი მას ბურგუნდიის ნაწილადაც კი აღიქვამს. თუმცა ტერიტორიულმა სიახლოვემ არ უნდა დაგვაბნიოს, რადგან ბოჟოლე და ბოჟოლეს ღვინის სტილი სრულიად განსხვავდება ბურგუნდიისაგან. ბოჟოლეს კლიმატი ბურგუნდიასთან შედარებით უფრო თბილი კონტინენტურია. აღნიშნული კლიმატი კი შეესაბამება გამეს ყურძენს, რომელიც ადრე ყვავილობს. კლიმატური საფრთხეებიდან აღსანიშნავია მისტრალის ქარები და ამავდროულად გაზაფხულის უხვი ნალექიანობა, რაც საფრთხეს უქმნის ყურძნის ყვავილობისა და დამწიფების პროცესს. აღნიშნულ პრობლემებთან გამკლავება კი ვენახის სწორ მენეჯმენტს შეუძლია. ტრადიციული ვაზის გაშენების მეთოდს აქ გობელეს უწოდებენ. გობელე ეს იგივე ბუჩქი ვაზის განაშენიანებაა, თუმცა ამ შემთხვევაში ვაზის რქები ერთად ვერტიკალურად არის შეკრული. აღნიშნული მიდგომა მტევნებს შორის აერაციას უზრუნველყოფს, რაც სოკოვანი დაავადებების განვითარების რისკს ამცირებს. დღეისათვის ბევრი მევენახე კი თანამედროვე მექანიზაციის მეთოდებს მიმართავს. როგორც უკვე ავღნიშნეთ, ბოჟოლე ძირითადად გამეს შესახებაა, რომელიც მთელი ვენახების 98%-ია გაშენებული. გამე ადრე ყვავილობს, რის გამოც ის შეიძლება დააზიანოს გაზაფხულის ყინვებმა. სიცივეების, ქარებისა და ტენიანობის გამო ყურძნის მოსავლიანობაც შესაძლებელია საგრძნობლად შემცირდეს. ამას გარდა, გამე გამოირჩევა თხელი და დელიკატური ყურძნის კანით, რის გამოც ის ხშირად ზიანდება როტისგანაც. ყურძენი, რომელიც ადრე ყვავილობს, ადრევე მწიფდება კიდეც. ამიტომ გამეს მოკრება შესაძლებელია შემოდგომის წვიმების სეზონის დაწყებამდე განხორციელდეს. გამეს ღვინის ხარისხი და არომატულობა კი დამოკიდებულია ნიადაგზე, ფერდობსა და ყურძნის სიმწიფეზე. საუკეთესო ხარისხის ყურძენი გრანიტის ნიადაგზე იწარმოება. აღნიშნული ნიადაგი საკმაოდ მწირია, თუმცა გამოირჩევა მაღალი არომატული კონცენტრაციის ყურძნით. გამეს ყურძნის ჯიშისაგან დაყენებული ღვინოები კი გამოირჩევიან საშუალო სხეულითა და ტანინით, ასევე ალუბლისა და ჟოლოს არომატებით. ბოჟოლეს ღვინის რეგიონში ასევე შევხვდებით პინო ნუარის, შარდონესა და ალიკოტეს მცირე ნარგავებსაც. ბოჟოლეს ღვინის რეგიონის კლასიფიკაციის მარტივი სამსაფეხუროვანი სისტემა გააჩნია. იერარქიის ყველაზე დაბალ საფეხურზეა ბოჟოლე AOC, ანუ რეგიონული აპელაცია. მეორე საფეხურს კი ბოჟოლე Villages, ანუ სოფლის ან კომუნა აპელაციები იკავებს. აღნიშნული აპელაცია კი ბურგუნდიის კლასიფიკაციის სისტემას მოგვაგონებს. ბოჟოლეს ღვინის რეგიონი მოიცავს 10 აპელაციას, რომლებიც იერარქიის უმაღლეს საფეხურს, ბოჟოლე ქრუს განეკუთვნებიან. ამ 10 აპელაციიდან უმნიშვნელოვანესია 4. ესენია ბრუი, ფლორი, მორგონი და მულან ავონი. ბრუი ამათგან ყველაზე სამხრეთით მდებარეობს. ის თბილი კლიმატით გამოირჩევა. მისი ღვინოები კი ხასიათდებიან მსუბუქი სხეულით და პარფიუმის არომატებით. ფლორის ღვინის სტილი კი ნიადაგსა და ვენახის მდებარეობაზეა დამოკიდებული. მაგალითად, სამხრეთით მდებარე ქვიშიანი ნიადაგი ცნობილია მსუბუქსხეულიანი ღვინოებით, ხოლო ჩრდილოეთით ნაწილი, რომელიც უფრო თიხნარიანი კლიმატით გამოირჩევა, ხასიათდება დაბალმჟავიანი და სრულსხეულიანი ღვინოებით. მულან ავონის აპელაციის ღვინოები კი დავარგების ხანგრძლივი პოტენციალით გამოირჩევიან. აღნიშნული აპელაციის ღვინის ხარისხი ხშირად კოტ-დე-ორის წითელი ღვინის ტექნოლოგიას უტოლდება. მორგონის აპელაციის კოტ-დე-პის ვენახის ღვინოები კი გამოირჩევიან წითელი და შავი ხილის არომატებით, საშუალო ტანინით და დავარგების პოტენციალითაც. ბოჟოლეს ღვინის ტექნოლოგიაც საკმაოდ გამორჩეულია. აქ ძირითადად იყენებენ ნახევრად ნახშირბადოვან მაცერაციას. ყურძნის კანთან კონტაქტის სრული ხანგრძლივობა დაბალი ხარისხის ღვინისათვის 4-5 დღეა. აღნიშნული ღვინის ტექნოლოგია კი განაპირობებს ღვინის ხილისა და ყვავილოვან არომატულობას. ღვინის მეთოდი ითვალისწინებს თვითნადენი წვენის, ანუ free-run juice-ის და პრესის ღვინის ბლენდირებას ტანინის და ფერის მიღების მიზნით. ღვინოები კი შესაძლებელია უჟანგავი ფოლადის ცისტერნებში მცირე ხნით დავარგდეს, რადგან ბოჟოლე ადრე მოხმარებისა და რეალიზაციისათვის არის განკუთვნილი. აღნიშნული ღვინოები ხასიათდებიან ხილის, ბანანის და მოცვის არომატებით. შედარებით მაღალი ხარისხის ბოჟოლეს სოფლის აპელაციის ღვინოების მაცერაციის ხანგრძლივობა კი 6-9 დღეა, რაც ღვინის მეტ არომატულ კონცენტრაციას განაპირობებს. ბოჟოლე ქრუს შემთხვევაში კი საქმე გვაქვს გახანგრძლივებულ მაცერაციასთან, რომელიც 10-12 დღეს გრძელდება. ალტერნატივის სახით არსებობს ღვინის დაყენების მეორე მეთოდიც. აღნიშნული მეთოდი გულისხმობს კლეტგაცლილი ყურძნის დაწნეხვას და ალკოჰოლურ ფერმენტაციასა და მაცერაციას კანთან ერთად.
ღვინოები მცირე ზომის მუხის კაზრში ვარგდება, რაც მათ ღირებულებასაც ზრდის. აღნიშნული ღვინოები გამოირჩევიან ინტენსიური ფერით, სრული სხეულითა და მაღალი ტანინით. საუბრის დასასრულს კი უნდა აღვნიშნოთ ბოჟოლე ნუვო, რომლის ისტორიაც გასულ საუკუნეს უკავშირდება. ეს არის ღვინის სტილი, რომელიც ძირითადად ბოჟოლეს რეგიონის პოპულარიზაციის მიზნით შეიქმნა. ტრადიციულად მას ვანდელანე, ანუ წლის ღვინო ეწოდებოდა. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ღვინო, რომლის მოსავლისა და ჩამოსხმის წელიც ერთი და იგივეა. ბოჟოლე ნუვო დავარგების პოტენციალიც არ გამოირჩევა. მისი რეალიზაცია ნოემბრის მესამე ხუთშაბათს იწყება და 31 აგვისტომდე გრძელდება. ბოჟოლე ნუვოს წარმოება კი მხოლოდ რეგიონისა და სოფლის აპელაციებისთვის არის ნებადართული. ბევრი ღვინის კრიტიკოსი ბოჟოლე ნუვოს საკმაოდ სკეპტიკურად უყურებს. ზოგიერთი მათგანს მიაჩნია, რომ ღვინის მსუბუქი სხეული სერიოზულად არ განიხილება. ამას გარდა ზოგიერთი თვლის, რომ ბოჟოლე ნუვო საერთოდ რეგიონის რეპუტაციას საფრთხეს უქმნის. თუმცა, ბოჟოლე ნუვოზე საუბრისას აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის მხიარული ღვინო, რომელიც რთველის დასრულების აღსანიშნავად შეიქმნა და ის სერიოზულობას სრულიადაც არ საჭიროებს.